2014 წლის ევროპის ჩემპიონატის შესარჩევი ციკლი აქვს სათამაშო. Porjomi Sport Complex Olimpiadă sportul jurnalistii Bacho Swanidze Sonisadu Mizulili turniri chatarda. Bacho Stasis gatamashebashi 4 gundi monatsileobda. Shejebris gamarjebuli Bachos megobrebis gundi gaxta romelmat finalshi Sarbiels 4-2 moulbo. Mini fegurtis turniris gamarjebulia sportis ministrosgan Bacho Swanidze sakheobis gardamavali tasi da kompaniya Natakhtaris mier datasebuli prizi. Restoran Tsiskvilis 500 lariani vaucheri gadaetsa. Bacho, ჩვენი მეგობარი იყო ყველასი თითქმის რა, აქ ვინც მონაწილეობა მიიღო. Ძალიან კარგი ადამიანი იყო და ისე ხალასით უერთდებით ამ ტურნირს ყოველთვის რა, ჩვენ მონაწილეები. Ჩემთვის ნამდვილად საამაყოა. Ისეთ ძნელია მუხტარშვილი მშობლისათვის, რამის ნუგეში და ისა, მაგრამ მე დღეს ვარ ამაყი. Ამაყი ვარ მე, რომ ჩემი შვილი იყო ის ადამიანი, აი როგორც ახლა ვხედავ, რომელიც ყველას უყვარდა. ჟურნალისტების ასოციაციების მოწოდებული Proiecti, ჩვენ მიერ ხარდაჭერილი იქნა და მომავალში წვაპირებთ ხარდაჭერას. Ძალიან კარგია, რომ ყველა ერთად შევიკრიბეთ და გავიხსენეთ ჩვენი მეგობარი.